Eterșia curieri Samsadze, Halambev, Stamar, Urușia, Zegagacnot. Și mama m-a mucvat, Alen Gihisaioni, Sopel Mujava, și o zet hutmet, Lande mama, ca mama m-a sasic, privot scema. Ca si schoda schoda ziane, bebi, ca s-a pus amenințiu, da, mare, bis brigadem, zugdidis, ertet clinica, și gada i-o anatumca, mi si gada ce n-a vermu herda. I s-a amenințiu, da, se bule, bași mi-o anden, ramdeni mesaci, da, iupa. O zet hutmet, Lande mama, ca ce m-a cavat, beli orderi, conda, gamu, cerili. Samartal n-am soleb, mai suca de acaves. Cam odzeba, o jahice, urismi, marciade, nils, heulism, zime, da ziane, bis muhlit, mi-am dinare, obsramat, sitot, Salome Pacecia Gotoba, Same Greuldan, Salome Aghiarebs tu ara dakavebuli danashavs. Tamara, zugdidis raionulma sasamartolobo tsinasari patimroba ukve sheupharda mamakats dakavebul mamakats, romelsats bralad edeba sakutari mamis tsema da am dazianebebit 70 tselis mamakatsi zugdidis referalur saavtqoboshi gardaitsvala. Rats shekheba aghiarebs tu ara danashaus, savaraudot ara, radgan chven informatsiit aris ert-erti versia rom man dareka sastrafoshi mas shemdeg rats sakutar mamas kheulis svadasva adgilze svadasva dazianeba miaqena da tkva rom Mamațaicța, tunca, samartal damțava mis mușaubi, ședega, da gamuzie, ședega, da gina rom, sorod man miakena, sakutar ojahis, sevr, s-shoada, s-shoada, zianeba. Ce-am ceaut, eret mezoblebi, adamiana birom, lepti, sambo, ben rom, salin, xira dismoda, mati sahlidan, virilis, da chubis, hma, da savara udo, da ertarti versi, ta halgazda mamacaci, o alcoholuri, zemokme, da biscoși, rode sates, da na shauli, mohta, sopal, mužavaši, odzat hutmetic, alis, ma shulma, mama, da zianeba. Ne bebi da hobit oritristir miaqena shemtkhova sagamos saatebshi moxta da danashauls khavs tvitkhilveli ojakhis tsevri deda tumtsa ojakhis tsevrobs mediastan komentaris gaketeba am etapze arsut zogi ambobs kibidan chamovardao zogi ambobs shvilmatsema patiosani kasi iqo patiosani ojakhi qavdat imat Beuri șulis gamzeli de mama i da rada e marta ambi servisi ram gagije. Mama muci ulea șui, za mere sa ci vari gamu at anine za rada gamu i tana arvici. Raze uci ulea? Cemso, da ima ze uci ulea, da i iđi za tanac. Ram de nehani? Ravici ar ci ce im goni. Da ga vezi da uga bi bijat, da jesu tam za uga nije sa vam prohoši, da. Me iš da uga bi bijat, da uga si ja za ravici. Și rachu bobden. Mai pismo, da. Pismo, da, hafiam bobden. Sul dadio dai poliția, sul dadio da scori. Hoda, ase ravici, sudim gomaru baristui, ham bobden. Poliția dana șaul și bral de buli, mama ca ți simă uhtari dan țhăl cu alze male vedea, ca va masrogo s-ma urebel mamo ismina, șema ca va beli orderit conda, da, ta ca va buli o mami sarceli sa puzol zet, tum sa mogu iene bit man cihe dat ova, ahlak e gamo dzeba, mis mi mart mi dinare ops, metet mete primas, meciuid mete muhlis meot henac ilit rat, ojahis euris mi mart, jam telobis ganzrah mzime da ziene bazgulis mops ramet, adamiani sitot hlis mosboba gamo ițuia. Madloba ეს იყო Salome Pacecia ის სამეგრელოდან საუბრობდა. Am წუთებში საქალაქო სასამართლოში ნარკოდანაშაულის საქმეზე დაკავებული პირის პროცესი მიმდინარეობს. დაკავებულების ნაწილს ბრალი უკვე წაუყენეს, მათი ნაწილი დანაშაულს არ აღიარებს. ერთდროულად ჩატარებული სპეცოპერაციების შედეგად სამართალდამცველებმა სულ 62 პირი აიყვანეს, აქედან 46 ნარკორეალიზატორია. დაკავებულებს შორის 20 უცხო ქვეყნის მოქალაქეა. სპეცოპერაცია თბილისის პარალელურად საქართველოს კიდევ 7 ქალაქში ჩატარდა. დანაშაული 20 წამდე ან უვადო პატიმრობას ითვალისწინებს. ნათია მღებრიშვილია კურიერის ეთერში, ნათია გიცმეთ. Am წუთებში იწყება საქალაქო სასამართლოში სასამართლო პროცესი იმ პირის მიმართ იმ მსჯელებს აკვედღონიზებაზე მოსამართლე რომელიც სამართალდამცველებმა გუშინ მარნეულში დააკავეს ნარკოდანაშაულის ბრალდებით ის ამ ეტაპზე დუმილის უფლებას იყენებს თუმცა არ არის გამორიცხული დღევანდელ სხდომაზე მან სიტყვის უფლებით იგზარგებლოს და დააფიქსიროს საკუთარი პოზიცია რაც შეეხება სხვა დაკავებულებს რომელიც სამართალდამცველებმა გუშინ მასშტაბური სპეცოპერაციის დროს აიყვანეს სავარაუდოდ დღეს ჩატარდება მათი სასამართლო Martos Ptoma da trez gahteba cnobili rasahi sa apkodhonizie bas gamo iqenebs mosamartle mat mimart mat brali uko droebiti motavsebis izolatorshi ofitsialurat zarudginis ushualot amis dakavebis dros aranairi narkotikuli sashvoleba aramouqiat da shesabamisat anu ase vtkat fakze tsastrebuli ar gakhlat video თან დაკავშირებით სახეები დაფარული არის და ვერ გეტყვით რომ რომელიმე იქიდან ჩემი დაცვის ქვეშ მყოფი იყო ვერ გეტყვით ამ ფაქტს ვერ დავადასტურე ამ ეტაპზე იყინებს დუმილის უფლებას
და გამოძიებას მომავალში მისცემს ჩვენებას თუ ჩავთვლით საჭიროს საჭიროთ დაცვის პოზიციიდან გამომდინარე. Შეგახსენებთ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ გუშინ გაავრცელა მოსამართლის განჩინების საფუძველზე მოპოვებული ფარული ვიდეო და აუდიო ჩანაწერები, თუმცა დღეს არც ერთმა ადვოკატმა არ დაგვიდასტურა, რომ მათი დაცვის ქვეშ მყოფები ამ კადრებში ფიგურირებენ. Მადლობა, ეს იყო ნათი ამღებრიშვილი. Am წუთებში საქალაქო სასამართლოში ძმების დავით და გუგა კაკულიების პროცესი მიმდინარეობს. Საქმე ეხება არაყიშვილის ქუჩაზე მომხდარ სროლას, რა დროსაც სერგო ქურთიაშვილი დაიჭრა. Სხდომაზე ეკითხებიან ბრალდების მხარის მოწმეები, მათ შორის პირი, რომელმაც ბრალდებული გურამ კაკული ამოიცნო. Процес განზრახულობის მცდელობაში ბრალდებული ძმები დათა და გუგა კაკულიები წესრებიან. Რა ხდება პროცესზე, ამას უკვე ხათუნა გაგნიძე გვეტყვის ის პირდაპირ ეთერშია. Tiak, ბრალდებული ძმების საქმეზე ამ დროისთვის უკვე მეორე მოწმე იკითხება გამომძიებელი, რომელმაც ძმები კაკულების დაკავების ღონისძიებაში მიიღო მონაწილეობა ორთაჭალაში კაკულების მიერ ნაქირავებ ბინაში. Გამომძიებელმა გაიხსენა მათი დაკავების პროცესი, ის რომ წინააღმდეგობა ძმებს დაკავების დროს არ გაუწევიათ, მათი სახლის შხრეკიდან კი ამოიღეს საბრძოლო მასალა და ცეცხლსასროლი იარაღი. Მანამდე კი კიდევ ერთმა მოწმემ მისცა ჩვენება, ესეც არის ბრალდების მოწმე თვითმხილველი, რომელიც პირადად შეესწრო 27 მაის არაყიშვილის ქუჩაზე მომხდარ შემთხვევას. მოწმემ გაიხსენა, რომ გაიგონა ორჯერ გასროლის ხმა, რის შემდეგაც დაინახა ორი შეიარაღებული მამაკაცი ჩაფხუტებით. ერთ-ერთ მათგანს, როგორც მოწმე ამბობს, ჩაფხუტის ფარი აწეული ჰქონდა, შესაბამისად მან ამოიცნო ფოტოსურათით ერთ-ერთი კაკულია. Sergo Kurtiashvilis განზრახმკვლელობის მცდელობის საქმეზე დღეს ბრალდების მხარის კიდევ 4 მოწმე უნდა დაიკითხოს სხდომის დაწყებამდე. Სასამართლო განხილვების ირგვლივ გაკეთდა მოლოდინებს და შეფასებები მხარეთა წარმომადგენლების მხრიდან. Ადვოკატი ამბობს, რომ ძმების წინააღმდეგ პროკურატურას არ აქვს მყარი მტკიცებულებები. Საპირისპირო პოზიცია აქვს საქმის პროკურორს. Ქუჩა დასაკითხი რამოდენიმე გამომძიებელი, რომლებიც არსებითად ძირითად საგამომძიებო მოქმედებებს ატარებდნენ მიმდინარე საქმეზე. Ასევე დაგვრჩა დასაკითხი ექსპერტთა ნაწილი, რომელთა ექსპერტიზის დასკვნები ძალზე მნიშვნელოვანია საქმის საბოლოო გადაწყვეტილების მისაღებად. Რაც შეეხება დაზარალებულებს, გარდა დაზარალებული სტატუსისა, ისინი არიან დაცვის მხარისთვის, ისევე როგორც ბრალდების მხარისთვის, მნიშვნელოვანი მოწმეები საქმეზე, მოწმის სტატუსში. შესაბამისად, ჩვენ რა თქმა უნდა ველოდებით მათ დაკითხვას. Არც ერთ ბრალად შერაცხულ ქმედებას არ აღიარებენ. ამ ეტაპზე არის გამოკვლეული არაერთი მტკიცებულება და ვთვლით, რომ ამ მტკიცებულებებით ნამდვილად
დასტურდება ის გარემოება, რომ ორივე ბრალდებულის მიერ არის ჩადენილი ბრალდების ადგენებაში მიდითებული თითოეული ქმედება. აქ საუბარია როგორც მოწმეების მიერ მიწოდებულ ჩვენებებზე, მეცემულ ჩვენებებზე, ასევე ექსპერტიზის დასკვნებზე. შემდგომშიც, რა თქმა უნდა, გაგრძელდება მოწმეთა დაკითხვა, გამოვიკვლევთ სხვა ნივთიერ მტკიცებულებებს, გამოვიკვლევთ ვიდეო ჩანაწერებს და საბოლოოდ დარწმუნებულები ვართ, რომ გონივრუეც მიღმა სტანდარტით ნამდვილად ცალსახად დადასტურდება თითოეული პირის ბრალდებულება. David Guga Kakulyobi Araqishvilis kuchaze momxdari shemtkhovebdan ramdenime dghesi nakhiravbinashi daakaves mat bralde edebat Sergo Kurtiashvilis ganzraqmqvelobis mtsdeloba aseve sazgvris ukanono kveta da Yereghis ukanono shezena shenakhva tareba artser tsardgenli braldebashi tsmebi tavs damnashavet ar michneven. Madloba sakhalakho sasamartlodan Khatuna Gagnidze saubrobda. Sau ocupația ძალებმა სამი დღის წინ დაკავებული მძევალი გაათავისუფლეს. Sopel Perevis მიმდებარე ოკუპირებულ ტერიტორიაზე უკანონოდ დაკავებული Manchar Gulitashvili უკვე ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირება ტერიტორიაზე იმყოფება. Sus-ის განცხადებით ინფორმაციის მიღებისთანავე დაუყოვნებლივ გააქტიურდა ცხელი ხაზი. Ინფორმაცია მიეწოდეს ჟენევის საერთაშორისო დისკუსიების თანათავმჯდომარეებს და საერთაშორისო პარტნიორებს. Საკაშვილის ორგანიზმში არც ერთი მაჩვენებელი არ ცდება ნორმას და არის ნორმაზე მკვეთრად ქვემოთ, აცხადებს სპეციალური პენიტენციური სამსახური. უცხების ინფორმაციით, მას თმაში ნანახი ვერცხლის წყალი ორჯერ ნაკლებია, ვიდრე დასაშვები ნორმა. პენიტენციური სამსახურის სამედიცინო დეპარტამენტის ხელმძღვანელის მალხაზ ურთქმელიძის განცხადებით, სააკაშვილს 31 მაის დიაგნოზის დაზუსტების მიზნით ჩაუტარდა ტოქსიკოლოგიური გამოკვლევა, რაც გულისხმობს ერთნაირი სიმპტომის მქონე დაავადებების ერთმანეთისგან გამოყოფისა და ეტიოლოგიური ფაქტორის დადგენა. Ჩატარებული კვლევის შედეგებით აღმოჩნდა, რომ ყველა მაჩვენებელი იყო ნორმის ფარგლებში. Პასუხისმგებლობით არსებული მათ მიერ მოწოდებული ინფორმაციით და ჩვენს მიერ მოწოდებული ინფორმაციით არც ერთი მაჩვენებელი არ ცდება ნორმას და არის ნორმაზე მკვეთრად ქვემოთ. არავითარი მოწამვლა არ დასტურდება მათივე საბუთებითაც კი. არავითარი სახის მოწამვლა არ დასტურდება. Ვერცხლის წყლის დასაშვები ნორმა და ზუსტად იმ მეთოდით კვლევის ის მეთოდია, რომელიც არის ჩატარებული იმ კლინიკაში, სადაც გააკეთეს, იმ ლაბორატორიაში, სადაც აწარმოებს მოკვლევა. ანუ ნორმა, ნორმის ქვემოთ არის, გაცილებით ქვემოთ დამრწმუნდით. Კლინიკა ვივა მეჩი მიხელ სააკაშვილს ეკა ხერხეულიძე შეხვდა, მარამდე ის ადვოკატმა შალვა ხაჭაპურიძემ და გიული ალასანია მოინახულა. ისინი გამოეხმაურდნენ სპეციალური პენიტენციური სამსახურის სამედიცინო დეპარტამენტის ხელმძღვანელის განცხადებას. თქვეს, რომ ინფორმაცია სიმართლეს არ შესაბამება და სააკაშვილის ორგანიზმში მძიმე მეტალების კონცენტრაცია მაღალია. Მიდის ახლა PR კომპანიები, ეს ასე არა, ის ისე არის და ნუ რამენაირად PR-ის კუთხით უნდათ გადაიფაროს ეს თემები, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენი მიზანი არ არის PR-ი. ადამიანს აქვს 38 სიცხე. Არის მისი მდგომარეობა, ეხა დღეს გაიყვა, რომ უშინ ტოქსიკოლოგი ყოლიათ მიყვანა. ეხა უნდა ნახო ექიმები და დაველაპარაკო. ვინ იყო ტოქსიკოლოგი? Არ იცის, გვარი არ ახსოვს, იყო ტოქსიკოლოგი და მედიდან იყო ვივამედი. ვიღაც ყავდათ მოყვანილი. პოლინიუმის მოწამლაზე გამორიცხული ახლა საუბარი თქვენ. ეხა გამორიცხული ამაზე საუბარი უბრალოდ მიდის, რადგან ეს ადამიანი არის ცუდად, ჩვენ ფიქრობთ, ადვოკატები აანალიზებთ, რა შეიძლება იყოს კიდე, როგორ შეიძლება, თორე ეხა გაცხადებით გინდა თუ არა ასე არის, როგორ უნდა თქვა. ეხა ის გაჟღერებული ინფორმაცია, რომ არიქა გინდა თუ არა პოლონიუმით, არ არის. პოლონიუმთან დაკავშირებით დაკითხოთ, გუშინ შალვა ხაჭაპურიძე ამბობდა, რომ ის ორგანიზმში სწორედ ამიტომ ვითხოვთო ხუთი კვლევის დამატებით ჩატარებასო. თქვენ რას ფიქრობთ ამაზე? არა, მე ვერაფერს ვერ ფიქრობ, მე მაქს ის, რაც მაქს, აი კალიფორნიიდან და იმას ვეყნობი. ჩემთვის ის არის აბსოლუტურად სანდო. სხვადასხვა დროს გაისინჯა. აქ მე რამდენადაც თავს როცა აქ გადმოიყვანეს, მე მალე მოხდა და გაიგზავნა გერმანიაში და იქიდან მართლაც მოვიდა რაღაც თქოს რომ არ არის, მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ გვაქვს, აი საბოლოო რაც გვაქვს, ეს არის აი კალიფორნიის ლაბორატორიაში გასინჯვის შედეგი, სადაც ნათქვამია რომ არის ეს მეტალები ნამდვილად, რომელიც ძალიან საშიშია და რომელიც ძალიან დიდ საფრთხეს უქმნის მის ორგანიზმს. ეს ჩანს, ეს ყოველდღიურად ჩანს. ტოქსიკოლოგიასთან დაკავშირებით კითხვა რაც ჰქონდათ, მკითხე მას მითხრა რომ
გუშინ იყო პროფესორი გვარი არიცის ვინ იყო არახსოვდა ვინ იყო შესული მან თქვა რომ ტოქსიკოლოგი არ გამორიცხავს მოწამლას მაგრამ სისხლის ანალიზის აღებას აზრი აღარ აქვს დროის მანძილის გავლის გამო და აქედან გამომდინარე ეს პროცედურა არახსოვს ჩატარდა თუ არა უბრალოდ მე ვერ დაგიკონკრეტებთ დაბეჭდებით ჩატარდა თუ არა რომ არ მოგშეგიყვანოთ შეცდომაში მე უბრალოდ ვიცი რომ იყო ტოქსიკოლოგი მაგრამ ვისი მოწვევით იყო შესული ეს ნამდვილად არის Mihail Saakashvili შესახებ კითხვა დაუსვეს ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის პრესპიკერს. Ned Price-ის განცხადებით მთავრობის პასუხისმგებლობა მოიპყრო Saakashvili სამართლიანად დაღირსეულად. ისევე თქმით საქართველოს ყოფილმა პრეზიდენტმა უნდა მიიღოს ყველა საჭირო სამედიცინო და ფსიქოლოგიური დახმარება. Რაც შეეხება ბატონ Saakashvilis, როგორც ადრე თქვით, საქართველოს მთავრობის პასუხისმგებლობა მოიპყრო Saakashvilis სამართლიანად და ღირსეულად, მათ შორის ყველა საჭირო სამედიცინო და ფსიქოლოგიური მკურნალობის გაწევით, როგორც ამას დამოუკიდებელი სახალხო დამცველის სამედიცინო ექსპერტები გვირჩევენ. Რა თქმა უნდა, მათ უნდა უზრუნველყონ, რომ მისი უფლებები დაცული იყოს და მიიღოს ყოველგვარი ზრუნვა, რაც სჭირდება. Ხელისუფლებამ უნდა გაიაზროს ის პასუხისმგებლობა, რომელზეც სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენელი საუბრობს, აცხადებს ოპოზიცია. Პარტიებს აქვთ მოლოდინი, რომ საბოლოოდ ხელისუფლება მოწოდებებს გაითვალისწინებს. Უმრავლესობის პოზიციით Saakashvilitan დაკავშირებით არასაკმარისი სერვისების მიღებაზე საუბარი მიუღებელია, რადგან მას ყველა სახის სამედიცინო დახმარება უტარდება და მისი ყველა უფლება დაცულია. ლელო ჯავახიშვილი განაცხობს თემას კურიერის ეთერში. Opoziției survilit da Molodinits aris is rom Mihail Saakashvilis sakhtan dakavshirebit saertashoriso partnerobis mkhridan ganchadebebi gaaktivurdes isini armalamen rom amimartulebit tavadats mushaoben tumtsa amboben rom saqiroa meti aktivuroba khelisuflebis oponentebs miachniat rom tu khelisufleba arozunoqobs Mihail Saakashvilis sazvargaret gadaqvanas amas moqveba satanado reagireba saertashoriso donetze matchoris saubroben sanktsiebis amokmedebis shesazleblobazets Price-ის განცხადება მიუთითებს იმას, რომ საერთაშორისო საზოგადოებრივი აზრი Mihail Saakashvilis-თან დაკავშირებით არის ჩამოყალიბებული. Ეს აზრი უკვე ტრანსფორმირდება კონკრეტულ სახელმწიფო უწყებების განცხადებაში და ეს განცხადებები თუ გათვალისწინებული არ იქნა ქართული ოცნების მიერ, ამ განცხადებებს მოყვება კონკრეტული მოქმედებები, მათ შორის სანქციების კუთხით მაღალი თანამდებობის პირებს. Ობიექტური გადაწყვეტილების შანსი ხელისუფლებას აქვს, სასამართლო დასკვნები, მათ შორის სახალხო დამცველის კონსილიუმის, ასევე საერთაშორისო ექსპერტების დასკვნები არსებობს, ამიტომ პოლიტიკური მდგენელისგან გამიჯნულად ხელისუფლებამ ვალდებულია მიიღოს Mihail Saakashvilis-თან დაკავშირებით პოზიტიური გადაწყვეტილება. Უფრო მაღალ და მაღალ დონეზე ადის ეს საკითხი Mihail Saakashvilis, ფიქრობ რომ სამწუხაროდ რადგან საჭიროა, ჩვენ უნდა მივახციოთ იმას, რომ მსოფლიო ლიდერებით ჩაერთონ ამ პროცესში, იქნება ეს პრეზიდენტი ამა თუ იმ ქვეყნის, თუ იქნება ეს ის ადამიანები, რომელსაც უარს ვერ ეთქვის ქართული ოცნება, უარს ვერ ეთქვის არა იმიტომ, რომ სახელმწიფო აინტერესებს, არამედ პირადად შეეშინდებათ უბრალოდ რომ უარი თქვან. Რომელი სერვისები არ მიეწოდება Mihail Saakashvilis ამ კითხვას სვამს დღესაც მართველი გუნდი, სადაც აცხადებენ, რომ ექსპრეზიდენტს ყველა საჭირო სამედიცინო დახმარება უტარდება, უზრუნველყოფილია მისი უფლება და ამბობენ, რომ სახელმწიფო ამ მიმართულებით საკუთარი პასუხისმგებლობით მოქმედებს. Იმედია რომ თქვენ არ ფიქრობთ რომ ეს განცხადება ნიშნავს რომ რომელიმე სერვისზე ხელი არ მიუწვდება Saakashvilis. Ასეთი რამ არ თქმულა. ითქვა რომ ეს არის და სხვათა შორის ზუსტად პრაქტიკულად სიტყვასიტყვით იმეორებს იმას რაც მეც არაერთხელ მითხვევს, რაც თქვა პირადად თვითონ იუსტიციის მინისტრმა და რაც პირიქით შეიძლება სასაყიდუროდ გამოგადგეთ მათ შორის ოპოზიციის იმ წარმომადგენელთა მხრიდან რომლებიც აქტიურად აყენებენ და ტირაჟირებენ ამ მოთხოვნას რომ გაყვანილი იქნას უცხოეთში. მნიშვნელოვანია ვიცოდეთ რა სერვისი სჭირდება, რომელზეც ხელი არ მიუწვდება, თუ ვინმე ასეთი მოსაზრება აქვს. მითხარით და ამაზე ვიმსჯელოთ, მაგრამ მე რამდენადაც მაქვს ინფორმაცია და ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ უბრალოდ მოსმენელი, არამედ შემოწმებულია ეს ყველაფერი. ნებისმიერი სერვისი სამედიცინო, რომელიც ესაჭიროება Saakashvilis, დიახ, რა თქმა უნდა, ამის მიწოდებაზე პასუხისმგებელი და ვალდებული გახლავთ სახელმწიფო, ეს ყველაფერი ხელმისაწვდომია და ამ კუთხით სასაყიდურო მერწმუნოთ უბრალოდ არავის არ აქვს. განცხადება, რომ Mihail Saakashvilis-მა უნდა მიიღოს ყველა საჭირო სამედიცინო და ფსიქოლოგიური დახმარება, გააკეთა სახელმწიფო დეპარტამენტის პრესპიკერმა Ned Price-მა. მადლობა პარლამენტიდან შეფასებებით ლელა ჯავახიშვილი საუბრობდა.
საქართველოს მართველი პარტიის ლიდერმა განაცხადა, რომ მიხეილ სააკაშვილის საქართველოში ჩასვლა ომში თბილისის ჩართვის მიზნით უკრაინის სპეცოპერაცია იყო. უკრაინა არასოდეს ჩარეულა და არც გეგმავს საქართველოს საშინაო საქმეებში ჩარევას. ამის შესახებ უკრაინის საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი ოლეგ ნიკოლენკო ფეისბუქზე წერს. მისი განცხადების საქართველოს ხელისუფლება სპეკულირებს უკრაინაში ომის თემით, რათა ვიწროში და პოლიტიკურ მიზნებს მიაღწიოს. უკრაინის საგარეო წყობის წარმომადგენელი საქართველოს ხელისუფლებას მოუწოდებს უკრაინის მოქალაქე მიხეილ სააკაშვილს სათანადო სამედიცინო დახმარება გაუწიოს და დააკმაყოფილოს საჭირის გადავადების მოთხოვნა. მნიშვნელოვანი განცხადება გააკეთა უკრაინის საგარეო საქმეთა სამინისტრომ, უპასუხა რა პირდაპირ, ასე ვთქვათ, რუსული პროპაგანდისტვის სასარგებლო გზავნილს, იმიტომ რომ მიხეილ სააკაშვილის ჩამოსვლა ყველას ძალიან კარგად გვახსოვს, რომ იყო ოქტომბერში, რამოდენიმე თვით ადრე და რა თქმა უნდა, არა თუ პროპაგანდისტულად, ასე ვთქვათ, რუსულ გზავნილებზე და რუსულ ნარატივზე ის, არამედ რეალურად ეხმარება რუსეთს ზუსტად ამ, ასე ვთქვათ, ჰიბრიდული ომის პირობებში. Cartul ოცნების ეს განცხადება წააგავს ცილის წამებას, მაშინ როდესაც შენ არ აქვს მტკიცებულება და მიზეშედეგობრივი კავშირი ზელენსკი მონაწილეობდა თუ არა მიხეილ სააკაშვილის საქართველოს ჩამოსვლაში. Და ამის მიუხედავად ამას აბრალებ, ამ ძალიან არასაჭირო და ცუდ დროს. Როდესაც შენ თვითონ არავის არ ცალია და უბრალოდ გთხოვეს, რომ თუ გაითვალისწინებ, გაითვალისწინეო. Და თხოვნის ჩათვლა შიდა საქმეებში ჩარევა, ჩემი აზრით არის ძალიან რბილად რო თქვა არაადეკვატური პასუხი. Რუსეთი არ გახსოვთ? Ქართულ ოცნებას მიმართა 20% აქვს ოკუპირებული. თბილისიდან დგანან 30 კილომეტრში. Და ამაზე არ გახსენდებათ, არასდროს პროტესტი არ გიჩნდებათ, არასდროს არ გიჩნდებათ საქართველოს საქმეებში რო ერევია და ზელენსკი რო თავის მოქალაქეზე იქნება არ მოკლათო, რო თქვა, ეს ყოფილა თურმე შიდა შარეებში არა. მოწოდებებიც ნამდვილად არ ეფუძნება არგუმენტებს, არამედ მხოლოდ სპეკულაციურ ხასიათს შეიცავს. Რაც შეეხება სპეკულირების თემას, ჩვენმა საზოგადოებამ არაერთხელ ნახა ისეთი მოწოდებები, მათ შორის უკრაინელი გარკვეული ჩინოსნების მხრიდან, რომ ფაქტობრივად ქვამებში ჩანაცვლებისა და ომში ჩართულობისკენ იყო ეს ყველაფერი მოწოდებული, მაგრამ ჩვენ ამაზე ცხადია ის შეფასება არ გაგვიკეთებია, როგორც ეს შეიძლება საჭიროც კი იყო, ვინაიდან უთხირდებით იმ ფაქტს, რომ ეს ქვეყანა არის ომში და ეს ომი თითოეულ ჩვენთაგანს ძალიან გვადარდებს სასაკვირველია. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ აი ამ ყველაფერს საზოგადოება ყველაზე ობიექტურად განშის. Ucrainis prezidentis განცხადება სააკაშვილის საზღვარგარეთ გადაყვანის მოთხოვნასთან დაკავშირებით თეატრულკიანი გამოეხმაურა. ვიცე-პრემიერი ამბობს, რომ მიხეილ სააკაშვილი არის პირი, რომელმაც თავისი პრეზიდენტობის პერიოდში ქვეყანაში დაამკვიდრა ადამიანის უფლებების მასობრივი დარღვევები, მკვლელობები და წამება ციხეში. მისი თქმით, საქართველოში სააკაშვილის გათავისუფლებას წყვეტს დამოუკიდებელი სასამართლო და არა მთავრობა. მიხეილ სააკაშვილი არის ის სამწუხაროდ პრეზიდენტი და საბედნიეროდ ყოფილი პრეზიდენტი საქართველოსი, რომელმაც თავისი პრეზიდენტობისას ჩვენს ქვეყანაში დაამკვიდრა მასიური ადამიანის უფლებების დარღვევები, მკვლელობები, წამება ციხეში და ციხის გარეთ, ასევე ჩაგვრა საზოგადოების თითქმის ყველა ჯგუფში, გარდა იმ შემთხვევისა, თუ ესა თუ ის ადამიანი მისი დაახლოებული გარემოცვის წევრი არ იქნებოდა, ყველა იყო მსხვერპლი. ასეთი ადამიანის ადგილი გახლავთ საპატიმროში, ბატონო ზელენსკი. Რაც შეეხება სააკაშვილის გათავისუფლებას, ამას არ წყვეტს საქართველოს მთავრობა, ამას ჩვენს ქვეყანაში, არ ვიცი როგორ არის სხვა ქვეყანაში, ამ ქვეყანაში წყვეტს დამოუკიდებელი სასამართლო. Შიმშილობის ერთი კვირა დღეს მოშიმშილე დეპუტატები ექიმა მოინახულა. Მათ ანალიზები აუღეს პარლამენტის შენობაში ანდროისის ნაციონალური მოძრაობის სამი წევრი. თემურ ჯანაშია, დავით კირკიდაძე და ანა წითლიძე შიმშილობს. მოთხოვნა კვალუცხრელია სააკაშვილის საზღვარგარეთ გადაყვანა. დეპუტატების თქმით, პროტესტის უკიდურეს ფორმას მანამ მიმართავენ, სანამ მათი მოთხოვნა არ დაკმაყოფილდება. Გამოგვიძახეს ანალიზების გაკეთების მიზნით მოვედით. გაუკეთეთ ანალიზი, ავიღეთ ანალიზები, დღის ბოლოს იქნება შედეგები და იმის მიხედვით, ანუ ვიტყვით პაციენტის მდგომარეობის შესახებ. Რა შეეხება ჩემს ჯანმრთელობის მდგომარეობას, ჩვენ ვღელავთ პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე და ვღელავთ ჩემი მეგობრების ჯანმრთელობის მდგომარეობაზე, რომლებიც ჩემთან ერთად შიმშილობენ. Რა შეეხება დანარჩენს, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ძალიან პრინციპულად მივიღეთ ეს გადაწყვეტილება და გვესმის ყველა ის სირთულე, რომელიც ამ პროცესთან ახლავს, მაგრამ თვლით, რომ ეს არ არის ის საკითხი, რომელიც არის მნიშვნელოვანი, იმდენად, რომ
ეს იყოს მთავარი თემა ჩვენს ბრიფინგებზე. Ჩვენ ვაგრძელებთ შიმშილობას. ჯერჯერობით დღეს იყვნენ ექიმები, ანგვიღეს ანალიზები, ჯერჯერობით ყველაფერი მიმდინარეობს ნორმალურად. Premierul Gades Cotelebit administrativul organului obții da sa kmebuta tuisorieta s odsta samice samian rudian exuian rușatulit drebi ukme dreba dgamotshada. Dat genilebas premier maheli ukme moțara. Administrativul organului gansaz roș mi zdakom de berebășim copte sistema și șemol sam sahureb stamu sam sahureb stramotami martac. Argar soldeba este dat genileba tu mati funcție bișe sruleba sa cum tipo heli suplebis gahorcele bișe de sa zugado bis normaluri funcționere bișe gada udebe la uțile bobe sarmotgas. Dat genileba argar soldeba საქართველოს ეროვნული ბანკის ზედამხედველობას დაქვემდებარებული პირების წინაშე შესასრულებელ ფინანსურ ვალდებულებებზე. Ამასთან აღნიშნული დადგენილება არ ვრცელდება სახელმწიფო შესყიდვების შესახებ საქართველოს კანონით გათვალისწინებულ სახელმწიფო შესყიდვებთან დაკავშირებულ საქმიანობაზე. Საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი დელეგაციასთან ერთად საუდის არაბეთის სამეფოში გაემგზავრა. ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში დაგეგმილია ორმხრივი მაღალი დონის შეხვედრები. დელეგაციის შემადგენლობაში ეკონომიკისა და საგარეო საქმეთა მინისტრები და მთავრობის ადმინისტრაციის უფროსი არიან. Ორი ქვეყნებთან ჩვენი ორმხრივი თანამშრომლობა და ორმხრივი თანამშრომლობის კიდევ უფრო გაძლიერება არის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი. შესაბამისად, იწყება საქართველოს პრემიერ-მინისტრის ვიზიტი საუდის არაბეთის სამეფოში. Ვიზიტი, რა თქმა უნდა, გამოსახურება ერთი მხრივ ორ ქვეყანას შორის არსებული ურთიერთობების კიდევ უფრო გაძლიერებას და გაღრმავებას, ხოლო მეორე მხრივ ერთ-ერთი საკითხი, რომელიც იქნება განხილული, ეკონომიკური თანამშრომლობის გაძლიერება ორ ქვეყანას შორის, ინვესტიციების მოზიდვა ჩვენს ქვეყანაში და სწორედ ამ თანამშრომლობის პერსპექტივები იქნება ვიზიტის ფარგლებში განხილული. საქართველოს პრემიერ-მინისტრი იქნება უმაღლესი დონის ორმხრივი შეხვედრები. Საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მეუღლესთან ერთად საქართველოში აკრედიტებული დიპლომატიური კორპუსის და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებს საახალწლო მიღებაზე უმასპინძლა. Მთავრობის მეთაურმა ელჩებს დამდეგი დღესასწაულები მიუღწია. წლის განმავლობაში მიღწეული წარმატებები შეაჯამა და სამომავლო გეგმებზე ისაუბრა. ირაკლი ღარიბაშვილმა დიპლომატებს მხარდაჭერისა და მეგობრობისთვის მადლობა გადაუხადა. საზეიმო მიღებაზე ასევე იმყოფებოდნენ აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლები. Therefore, I want to raise this toast to our partnership. And I want to thank you again, and I want to wish you Merry Christmas and Happy New Year. Happy holidays. Thank you. Cheers. Parlamentul სამჯდომარე ნიდერლანდების სამეფოს ელჩი შეხვდა. Შალვა პაპუაშვილმა ისაუბრა საპარლამენტო დელეგაციის ვიზიტზე ნიდერლანდების სამეფოში და ხაზი გაუსვა საპარლამენტო კომიტეტებს შორის კავშირების გააქტიურების მნიშვნელობას. Შეხვედრაზე დადებითად შეფასდა ნიდერლანდების ფინანსთა და ეკონომიკის ეროვნულ აკადემიასა და საქართველოს პარლამენტს შორის მიმდინარე დაძმობილების პროექტი, რომელიც საჯარო ფინანსებზე საპარლამენტო ზედამხედველობას ეხება. Შალვა პაპუაშვილმა ელჩს პარლამენტის გეგმები გააცნო და საქართველოს მიერ ევროკავშირის რეკომენდაციების განხორციელებაზე ისაუბრა. Სამხრივი მინისტერიალის ფარგლებში თურქეთის რესპუბლიკაში ვიზიტით მყოფი საქართველოს თავდაცვის მინისტრი კოლეგებთან ორმხრივ შეხვედრებს მართავს. Პირველ შეხვედრა ჯუანშერ ბურჭულაძე მასპინძელი ქვეყნის თავდაცვის მინისტრთან გამართა. მინისტრმა თურქ კოლეგასთან საუბრისას ყურადღება საქართველოსა და თურქეთს შორის თავდაცვის სფეროში სტრატეგიულ თანამშრომლობაზე გაამახვილა და თურქეთის მხარეს გაწეული მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა. კოლეგებმა ორმხრივ და სამხრივ ფორმატებში თანამშრომლობის საკითხები მიმოიხილეს. საქართველოს, თურქეთსა და აზერბაიჯანს შორის თავდაცვის სფეროში სამხრივი თანამშრომლობა 2012 წელს დაიწყო. მინისტერიალის ფარგლებში ჯუანშერ ბურჭულაძემ შეხვედრა გამართა აზერბაიჯანელ კოლეგასთანაც. Ucrainis prezidenti Shertabul Shtatebshi gaemgzara. Zelenski Washingtonshi Joe Biden-s shekhvdeba. Aseve sitqut mimartav Shertabul Shtatebis Kongress. Gavtselebuli informatsiit soret Zelenskistan shekhvedris dros gamoatsxadebs Joe Biden-i Ukrainis usaptkhovebistvis damatebit miliard 800 millionis gherebulebis dakhmarebas. Shertabul Shtatebis samkhedro dakhmarebis momdeno paketis parlebshi Rusetan omshi mqop Ukrainas sazenito saraketo kompleks Patriots gadasems. Ets Ukrainashi Rusetis shejrs shemdeg Zelenskis pirveli vizitia. Перш за все хочу подякувати.
Ucrainaში ვითარება ისე უკიდურესად დაძაბულია რუსულმა ჯარებმა ავიაიერიში მიიტანეს დონეცკის ოლქის ქალაქ კურახოვეზე. Მძიმედ დაჭრილია ერთი ადამიანი, დაზიანებულია ორი საცხოვრებელი კორპუსი და კერძო ავტომობილები. Ოკუპანტებმა 19 ჭურუ ისროლეს სუმის ოლქის სასაზღვრო დასახლების მიმართულებით. ხერსონში ოკუპანტები თავს დაესხნენ იტალიელ ჟურნალისტებს, რუსულმა ძალებმა მათ ავტომობილს ცეცხლი გაუხსნეს. Მედიის წარმომადგენლების სიცოცხლეს ახლა საფრთხე არ ემუქრება. Ucraina și omis დასრულებისას lăbisă, Ucraina zgarda, usaft, hobis, garantie, biruset, maconami, osam și sahab, saprangeti, prezident, maganet, schada. Pocuse Emmanuel Macron, ambups, Ucraina și omi, moloparek, bis magidas, n-a dat sulaba. Axanișna, vero, mis pirul și mtrava, araris, rodisat, saprangeti, prezident, biruset, istus, usaft, hobis, garantie, bis micema, za saubrops. Macron ma adres, tkvarom, omis as lăbisă, șemdeg, Europa și usaft, hobis, arhitectur, saft, gener, ruset, istus, usaft, hobis, garantie, bis micema, za sunda, itualistine. Შვიდობა მოითხოვს მოლაპარაკებას, უპირველეს ყოვლისა გარანტიებს უკრაინისთვის, მისი ტერიტორიული მთლიანობისთვის, ეს ეხება უკრაინის გრძელვადიან უსაფრთხოებას, მაგრამ ასევე რუსეთისთვის, როგორც სამშვიდობო შეთანხმების ერთ-ერთი მხარისთვის. Ის ხალხი, ვინც ამის მომზადებაზე და ამაზე მუშაობაზე უარს ამბობს, სრულმასშტაბიანი ომის მომხრეა. Თუ რუსეთი დასავლეთისგან უსაფრთხოების გარანტიებს არ მიიღებს, ახალი ომი ევროპის მთელ კონტინენტს მოიცავს. Trump შესაძლოა ბრალი 4 დანაშაულში წაუყენონ, ამის შესახებ კონგრესის საგამოძიებო კომიტეტის საბოლოო დასკვნაში ანათქვამი. 1000 მოწმის გამოკითხვის და ასობით 1000 დოკუმენტის გაცნობის შემდეგ საგამოძიებო კომიტეტი იუსტიციის დეპარტამენტს ტრამპისთვის ბრალის აღენებას ურჩევს. Ბრალდებებს შორის სახელდება კონგრესის პროცედურისადმი დაუმორჩილებლობა, მისთვის ხელის შეშლა, შეთქმულება შეერთებულ შტატების წინააღმდეგ ყალბი განაცხადების გაკეთება და კონგრესზე თავდასხმის ხელშეწყობა. Დასკვნას იურიდიული ძალა არ აქვს, თუმცა ეს მნიშვნელოვანი დოკუმენტი Justiția este departamentul de informații sabologa de scotere. Ახალი ომბუდსმენი პარლამენტმა ახალ წლამდე უნდა დაამტკიცოს, ჩავარდება თუ არა სახალხო დამცველი შერჩევის პროცესი. Მართველი გუნდი და ოპოზიცია ერთ კანდიდატზე შეთანხმებას ვერ ახერხებენ. Იმდინარე კვირას გამართულ რიგაში შესხდომებზე კი კენჭის ხრა უნდა შედგეს, რომელიც შესაძლოა უშედეგო დასრულდეს. ოპოზიცია მართველი გუნდის მხრიდან შეთანხმებისთვის საჭირო პოლიტიკური ნების არ ქონაზე საუბრობს. ქართულ ცნობაში კი ოპოზიციას კონსტრუქციოლოგისგან მოუწოდებენ და ამბობენ, რომ ისინი კომპრომისზე უკვე წავიდნენ. Მართველი გუნდისთვის მიუღებელია ოპოზიციის მიერ შეთავაზებული ორი კანდიდატი. ისინი ამბობენ, რომ ერთ-ერთი მიზეზი სოციალურ ქსელში მათ მიერ დაფიქსირებული აგრესიის და სიძულვილის შემცველი გამონათქვამებია. Ფაქტი არის, რომ არავითარი პოლიტიკური ნება ოცნებას არ გააჩნია, რომ ქვეყანას ყავდეს რეალურად დამოუკიდებელი, მიუკერძოებელი და პროფესიონალი სახალხო დამცველი. Ეს არის მიზეზი, რის გამოც უბრალოდ ვერ ხერხდება ჯერჯერობით კონსულტაციების პროცესში შეთანხმება. Ну და სამწუხაროდ როგორც ჩანს საკმაოდ რთული იქნება რაღაც კონკრეტულ შედეგზე გასვლა. Ამიტომ რისკი იმისა, რომ ეს პროცესი საერთოდ ჩავარდეს, საკმაოდ მაღალია. Წარმოედგინათ 7 კანდიდატი, რომელი კანდიდატიდანაც ხელისუფლება შეარჩევდა. 7 კანდიდატის წარმოდგენა უნდა მხარდაჭერილი ყოფილიყო, მათ შორის ოპოზიციის მხარდაჭერით, ისეთი მხარდაჭერით, რომელიც ჩვენი მხარდაჭერის შემთხვევაში შექმნიდა 90 ხმის მხარდაჭერას. ეს პირობა ოპოზიციამ არ შეასრულა, მისთვის სასურველი, ასე ვთქვათ, ნაწილების ახლა ამოკენკვა დაიწყო ამ ჩვენი განცხადებიდან. უნდათ რომ ხელისუფლება მოაქციონ ისეთ მდგომარეობაში, როდესაც მას არჩევანის შესაძლებლობას არ დაუთმობენ. ჩვენი ამოცანა უნდა იყოს არა ოპოზიციისგან მართული ადამიანის არჩევა სახალხო დამცველის თანამდებობაზე, არამედ დამოუკიდებელი კანდიდატის არჩევა. Pakis parkში სასტუმრო ბუდაპეშტის ადგილზე რეკრეაციული სივრცე მოეწყობა. Განცხადება თბილისის მერმა მთავრობის ხდომაზე გააკეთა. კახა კალაძის თქმით, კომპანიასთან შეთანხმება მოხდა და თბილისის მერიამ ადგილმონაცვლეობის საფუძველზე 2.800.000 დოლარ ზღირებულების ნაკვეთი საკუთრებაში დაიბრუნა. Pakis parkში წლების წინ გაცემული იყო სამშენებლო ნებართვა, რომელიც ითვალისწინებდა 7 თუ 8 სართულიანი სასტუმროს მშენებლობას, რაც, ну, რა თქმა უნდა, ამ სივრცისთვის კატეგორიულად მიუღებელია. ნაკვეთის ღირებულება, რომელსაც ამ კომპანიას საკომპენსაციოდ გადავცემთ, არის 2.800.000 დოლარის ღირებულების დაახლოებით 3.000.000 დოლარით ნაკლები, ვიდრე კომპანიას ჰქონდა მოთხოვნილი. ყველაზე მთავარი არის ის, რომ ეს სივრცე დაუბრუნდა მუნიციპალიტეტს,
ეს სივრცე დაუბრუნდა თბილისს, თბილისელებს და მინდა დავავალო ჩემს მოადგილეს ანდრია ბასილაიას, რომ დაიწყოთ აღნიშნული ტერიტორიის მოწესრიგება. Დედაქალაქის მერმა მთავრობის ხდომაზე მეტროსადგურ გოცირიძის სარეაბილიტაციო სამუშაოებზეც ისაუბრა. კახაკალაძე ამბობს, რომ სამუშაოები დიდი დაგვიანებით, თუმცა შესრულებულია. Არის გარკვეული ხარჯები, რომლებსაც თავად მერია გამოასწორებს, რადგან კალაძის დავალებით ჩიპს მამისონთან, რომელიც სამუშაოებს ასრულებდა, ხელშეკრულება ცუდად შესრულებული სამუშაოს გამო წყდება. სამუშაოების დაგვიანების გარდა მნიშვნელოვანია ის, რომ კომპანიამ არ აწარმოა საჭირო დოკუმენტაცია. ჯერჯერობით არ ჩატარებულა შესაბამისი ექსპერტიზა, აცხადებს კალაძე. Მეტროსადგური გოცირიძის სარეაბილიტაციო სამუშაოები დაგვიანებით, ძალიან დიდი დაგვიანებით, მაგრამ შესრულებულია. Თუ არ ჩავთვლით რამდენიმე დეფექტს, რამდენიმე პრობლემას, რომელიც აუცილებლად უნდა გამოსორდეს, კომპანია, ვინც ამდენი ხნის განმავლობაში აწარმოებდა სამუშაოებს, არის ძალიან პრობლემური კომპანია. Არის უპასუხისმგებლო კომპანია, შესაბამისად ჩვენ არ უთვლით საჭიროდ, რომ მოხდეს ამ კომპანიასთან სამუშაოების გაგრძელება და არც იმაში ვარ დარწმუნებული, რომ ეს კომპანია აღნიშნულ დეფექტებს, რომელიც არის დადგენილი, შეძლებს მის გამოსწორებას. Ამიტომ მინდა დავავალო ვიცემერს, მინდა დავავალო ასევე სატრანსპორტო კომპანიის ხელმძღვანელს გიორგი შარკოვს, რომ გაწყვიტოთ ხელშეკრულება, მიიღეთ ყველა შესაბამისი ზომა, რომ აღნიშნული კომპანია ვერცერტ სატენდერო პროცედურებში ვეღარ მოხდეს მომდევნო წლების განმავლობაში. გააკეთეთ ყველა ის გადასადგმელი ნაბიჯი, რაც მოახდენს აღნიშნული კომპანიის გაშავებას. ყველა ის სამუშაო, რაც არის ჩასატარებელი და რაც არის გამოსასწორებელი, აიღეთ პასუხისმგებლობა და ჩვენვე გამოვასწოროთ. თანხები, რაც დაიხარჯება, სასამართლოს გზით მოთხოვეთ აღნიშნულ კომპანიას. Მუნიციპალური განვითარების ფონდმა იმერეთის რეგიონში ბზვანის საჯარო სკოლისა და სოფელ მეორე ოფჩაში 10 კილომეტრამდე გზის რეაბილიტაცია დაასრულა. სკოლის სრული რეაბილიტაცია საქართველოს მთავრობის დაფინანსებით განხორციელდება და მისი ღირებულება 2.5 მილიონ ლარზე მეტია. გზის რეაბილიტაციის შედეგად კი სოფლების მოსახლეობა საშუალება ექნება თავისუფლად და უსაფრთხოდ გადაადგილდნენ. პროექტის ღირებულება დაახლოებით 5 მილიონ ლარამდეა. Multi კომპლექსური პროგრამების მიხედვით დავასრულეთ ორი ძალიან მნიშვნელოვანი ობიექტი. Ერთ-ერთი გახლავთ სოფელ ბზვანში, ვანის მუნიციპალიტეტში, საჯარო სკოლის სრული რეაბილიტაცია. ამავე რეგიონში, კონკრეტულად ბაღდადის მუნიციპალიტეტში, დავასრულეთ ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი გზის ობიექტი, ამ შემთხვევაში უკვე, რომელიც 10 კილომეტრამდე მანძილს მოიცავს. ფაქტიურად, სრული სამშენებლო სარეაბილიტაციო სამუშაოები ჩატარდა. ჩვენ სკოლას არ ჰქონდა შესაფერისი სპორტული დარბაზი, არ ჰქონდა ზოკეთილმოწყობილი, არ ჰქონდა ღია სტადიონი, რომელსაც ძალიან ტკივნეულად განიცდიდა სკოლის მოსწავლეები და ეს ყველაფერი ჩვენ სკოლას დღეს აქვს. მოქალაქეობის არმქონეობის საკითხებსა და კარდაკარ კამპანიის შედეგებზე შემაჯამებელი ღონისება გაიმართა სახელმწიფო სერვისების განვითარების აგენტოსა და გაეროს ლტოლუთა უმაღლესი კომისარიატის ინიციატივით. ღონისება გახსნეს საქართველოს იუსტიციის მინისტრის მოადგილემ და საქართველოში გაეროს ლტოლუთა უმაღლესი კომისიის წარმომადგენელმა კემლინ ფურლი. გასახარულო არის, რომ საერთაშორისო ასპარეზზეც და ქვეყნის შიგნითაც ჩვენს მიერ განხორციელებული ღონისძიებები ძალიან დადებითად ფასდება. და ასევე უნდა ითქვას ისიც, რომ ბოლო 10 წლის განმავლობაში საქართველო ინარჩუნებს მოქალაქეობის არმქონე პირთა კლების ტენდენციას, რაც საბოლოოდ მიზნად ისახავს, რომ მოქალაქეობის არმქონე პირი ყველა იყოს დოკუმენტირებული მათი უფლებების სრულფასოვანი რეალიზაციის მიზნით. ჩვენ ვაქვს კამპანია „მე მივეკუთვნები“, რომლის მიზანია 2024 წლისთვის მოქალაქეობის არქონის აღმოფხვრა ყველგან. საქართველო ამ ფრონტზე ძალიან კარგად მუშაობს და კიდევ რამდენიმე საქმეა გასაკეთებელი მომდევნო ორი წლის განმავლობაში. ჩვენი აკოფნის ძირითადი მიზანია აღნიშნოთ და დავადასტუროთ ეს პროგრესი, ეს წარმატება და ასევე დიდი მადლობა გადავუხადოთ ჩვენს სამთავრობო კოლეგებს. წერალთა სახლში ლიტერატურულ კონკურს მუზას დაჯილდოება გაიმართა. საქართველოს კულტურის სამინისტროს ლიტერატურული პრემია გადაეცა ნოდარ მაჭარაშვილს, გიორგი სოსიაშვილს, ლელა ცუცქერიძეს. კონკურსი, რომელსაც წელს ჩაეყარა საფუძველი, ყოველწლიურ ხასიათს მიიღებს და სექტემბერში გაიმართება. მისი მიზანი ქართული ლიტერატურის განვითარება და ქვეყანაში საგამომცემლო სექტორის ხელშეწყობაა.
Teraturma concursma muzam cels ara erti ahari saheli da guari gagvacno ikneboda is dramaturgis nominatsiashi debiutshi tu sva nominatsiebshi rotsa qolo gamarjobuls da rasagurelia 11 nominatsiit romaval cels es konkursi qoa gaimartet shedga kidev erti literaturi zeimi dajildovda ძალიან ბევრი ღირსეული ავტორი და საერთოდ მინდა განვაცხადო ჩემი დიდი კმაყოფილება იმის გამო, რომ საქართველოში ამ ბოლო დროს ტარდება ბევრი ლიტერატურული კონკურსი, გაიცემა ბევრი ლიტერატურული პრემია, რაც არის უდავოდ ძალიან დიდი სტიმული ახალ განსაკუთრებით ახალგაზრდა თაობის ავტორებისთვის. წარდგენილი მქონდა ჩემი ბოლო ხანს აი ამ მიმდინარე წელს გამოცემული კრებული, პროზაული კრებული „იაილები“, რომელშიც რამოთხრობა იყო გაერთიანებული, არის გაერთიანებული და ჯერ იმან გამახარა, რომ ფინალისტებში ვიყავი, ანუ მოკლესია გამოქვეყნდა ამ მონაწილე კონკურსანტების და ჩემთვის ძალიან მოულოდნელი და ძალიან ამაღელვებელია, რომ ამ კრებულმა გაიმარჯვა ამ კონკურსში. ეს იყო ბოლო ინფორმაცია, მე ამით გემშვიდობებით, კურიერი კი პირდაპირ ეთერში 5 საათზე დაბრუნდება. დროდით.